სტიქიით დაზარალებული კახეთი იყო დღეს მაია ფანჯიკიძის ბრიფინგის ერთ-ერთი მთავარი თემა. კოალიციის პრეს-სპიკერმა დღეს ჟურნალისტებს უთხრა, რომ ბიძინა ივანიშვილი, მზად არის, სტიქიით მიყენებული, ზარალი, სრულად, დაფაროს. ფანჯიკიძემ მედიასთან, თანხის, ხარჯვის, მონიტორინგზეც ისაუბრა. იმედა დარსალია დაესწრო ბრიფინგს, დაისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთება, იმედა უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთა დღეს ფანჯიკიძემ ჟურნალისტებთან. დღეს რამდენიმე საკმაოდ საინტერესო თემაზე ისაუბრა ქართული ოცნების პრეს-სპიკერმა. პირველი ის გახლავთ, რომ ბიძინა ივანიშვილი მზად არის, დაიწყოს იმ უკანონო ჯარიმების გადახდა, რომელიც მას ხელისუფლებამ დააკისრა. ის მზად არის დაფაროს მთლიანი ზარალი, რომელიც კახეთში მოსახლეობა სტიქიისგან მიადგა. ყურადღება გაამახვილა მაია ფანჯიკიძემ ნაციონალურ არხებზე, რომლებმაც არ გააშუქეს ივანიშვილის ინიციატივა, რომ მან 10 მილიონი ლარი უკვე გადარიცხა ბიუჯეტში სტიქი დაზარალებულებისათვის. ზარალის დათვლაზე კახეთში ქართული ოცნების ჯგუფები იმუშავებენ პარალელურ რეჟიმში და განახორციელებენ მონიტორინგს, რომ სრულად აუნაზღაუროს ხელისუფლებამ დაზარალებულებს ზარალი იმ თანხით, რომელიც ივანიშვილმა ჩარიცხა და მომავალშიც გადარიცხავს. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა მოსახლეობასთან შეხვედრისას, რომ იგი მზად არის დაფაროს მთელი ზარალი, რომელიც მიადგა მოსახლეობას. იმ ერთადერთი კანონიერი გზით, რომელიც არსებობს ჩვენ მოგეხსენებათ, ეს არის სრულიად უკანონო დაკისრებული ჯარიმების ასეთი სახით გადახდა ბიუჯეტში, ასეთი სახით ფულის შეტანა, და მან გააფრთხილა მოსახლეობა, რომ მან უნდა იცოდეს, მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ ამისი სახსრები ბიუჯეტში არსებობს და ხელისუფლებას არ უნდა გააბედინოს ის, რომ მან თქვას, რომ ბიუჯეტში ფული არ არის და ამაზე მეტად ზარალის ანაზღაურება ვერ მოხდება. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც დღეს ყურადღება გამახვილდა, როდესაც საქართველოს საზღვრიდან გააბრუნეს საფრანგეთის მოქალაქეები. ეს მოქალაქეები ივანიშვილის უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობდნენ და საქართველოში შემოდიოდნენ. ამ ფაქტით საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო დაინტერესდა და ქართულ ოცნებას გამოუგზავნეს წერილი, სადაც საგარეო საქმეთა სამინისტრო დეტალურად ითხოვს ინფორმაციას, რატომ მოეცა საქართველოს ხელისუფლება საფრანგეთის მოქალაქეებს ასე და რატომ არ მისცა ეს ქვეყანაში შესვლის საშუალება. ფრანგული მხარე დეტალურ გამოძიებას იწყებს. ეს საკითხი გახდა საერთაშორისო ყურადღების საგანი და პარასკევს ოფიციალური წერილით მომართა კოალიცია ქართულ ოცნებას საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ჟულიენ პოპერმა, რომელიც არის სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიის დეპარტამენტის დირექტორი საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. მან წერილობით სატელეფონო ზარით და შემდეგ წერილობით ვთხოვა, რომ გავაცნოთ ამ საქმის ის დეტალები, რაც ჩვენთვის არის ცნობილი. მაია ფანჯიკიძე გამოეხმაურა ასევე ეშენგეხებას ინიციატივას, რომელიც სამართლიანი და მშვიდობიანი საარჩევნო პროცესს ეხება და აღნიშნა, რომ ქართული ოცნება მზადა განიხილოს დამატებითი პუნქტების შეტანის საკითხები, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიანი არჩევნების ჩატარების პროცესს.